ساحل كما مستقر في ستاتر سوميسات النساء. رس تكوين خارت مومسرين اللي مزيد سا انفرماسيو ساشول لببيت سبادس بلا قاموس لبشي سبادس بيري سادمي عن البيرون ارتاد عرابيري ساير توارك تكليسي استان عنو عرص غارت لبين شيرشم تكوين واشي اتفون دا عرص اخصار البسامن عرص ازيار بيان და პირდაპირ მათვისენი აცხადებენ რომ მათვის ეკლესია ნათქვამი აქვს პატრონს რომ მათვის ეკლესია არ არის ცხოვრების წესი რაღაც აბსტრაქტული რაღაცა არის აი ესეთი ადამიანები თავისთავად უფლებას აძლევენ და იწყებენ მსჯელობას საეკლესიო კალენდარზე როგორი კალენდარით უნდა ისხოროს ჩვენმა ეკლესია იულიუსის კალენდრით ან ძველი სტილით რომელიც აქამდეა 2000 წელი უცვლელად არის ეკლესიაში თუ გრიგორიანული ან გრიგორ მე-13 რომის პაპის მიერ შექმნილი კალენდარი. ჯერ პირველ ყოვლისა რა არის კალენდარი? კალენდარი ეს არის დროის აღმოსხვა გარკვეულ ციკლებსა და პერიოდებში. ამისთვის იყენებენ კოსმიურ ორიენტირებს, მზეს, თვარის, ვარსკვლავებს, პლანეტებს. არსებობს უფრო რთული სტრუქტურის კალენდრებიც. დაარსებული შედარებით მარტივი კალენდრებიც. ბიბლიამ ჩვენ დროის გაზომის ერთეულად მოგცა სამი ორიენტი. ეს არის მზე, თვარე და ვარსკვლავი. აი ამ სამ ორიენტირზე აგებული მთელი ბიბლიური კოსმოსური ცხოვრების რიტმი. აქვე მინდა შევნიშნო ერთი რამ, რომ არც ერთი კალენდარი, არც ერთი დედამიწაზე არსებული აბსოლუტურად ზუსტი და სწორი არ არის. ყველგან არის ცვლილებები, ცდომილებები წამებში, მიათედებში, მიასედებში. ჩვენთან როგორც გითხარით, არსებობს ანუ პრეტენზია იმაზე, რომ აბსოლუტურად სწორი სისტორის გამო უნდა შეიცვალოს კალენდარი, უკვე არასწორია. ამაში ცოტა ქვემოთ საუბრისა დარწმუნდი. როგორც გითხარით, ჩვენთან ხმარებაში არსებობს ძირითადად ორი კალენდარი. ეს არის იულიუსის კალენდარი ან ძველი სტილი, როგორც ესე ხმარობ ჩვენ ეკლესიაში და რომელ კალენდარს ეკლესია აგერო 2000 წელია უცვლელად იყენებს და გრიგორიანული კალენდარი. ეს არ არის სომხურ გრიგორიანულ ეკლესიასთან რამე საერთო არ აქვს, ეს არის პაპი გრიგოლი, რომელიც ცხოვრობდა მე-16 საუკუნეში. ეხლა რა არის იულიუსის კალენდარი? იულიუსის კალენდარი პირდაპირ სახელიდან ჩანს, რომ შემოიღო იულიუს კეისარმა, იულიუს ცეზარმა, რომის იმპერატორმა ჩვენ წელთა აღრიცხვა 56 წელს. მან დიდი გამოკვლევების შემდეგ გადაწყვიტა, რომ ამ საქმის წესაქმე დაევალებინა ალექსანდრიელი ასტრონომებისათვის, რადგან ალექსანდრია იმ დროს იყო ერთ-ერთი საუკეთესო ასტრონომიული სკოლა, ძველი ეგვიპტური სკოლა. და ძველ ეგვიპტელებს ძალიან დიდი ტრადიცია ჰქონდათ ვარსკვლავებზე დაკვირვების, მზეზე, ციურსხეულებზე. ეს ყველაფერი აისახა მათ პირამიდებში, შემთხვევით. აი მეცნიერებიც ამას ლაპარაკობენ, რომ მათი პირამიდების მოცულობები, რაღაც მათ შორის მანძილები, რაღაც სიმბოლურია დაკავშირებულია პლანეტებთან და ანუ მათ დიდი ხნიდან ჰქონდათ აწარმოებდნენ დაკვირვებებს და ციურსხეულებს ეგვიპტელებს. და ალექსანდრიის სკოლა ასტრონომიული იყო ერთ-ერთი გამორჩეული სკოლა. აი კალენდრის ხელმძღვანელი თუ შეიძლება ესე ითქვას, იყო ვინმე სოზიგენი, ეს იყო პროზელიტი, ანუ მოქცეული იუდაიზმზე. ზოგი ძახის ვეგი ებრაელი, იუდეველი და დიდი კოლონია იყო ებრაელთა ალექსანდრიაში, 1000 ებრაელი ცხოვრობდა ალექსანდრიაში ჯერ აი დროს პირველ საუკუნეებში. ან ყოველ შემთხვევაში შეიძლება ყოფილიყო მოქცეული ებრაელი, ანუ პროზელიტი. ეს კალენდარი თავისი არსით, იულიუსის კალენდარი არის ჰელიოცენტრული კალენდარი. ჰელიოს ნიშნავს მზეს და ამ კალენდრის საფუძველი არის ის, რომ მზე არის ჩვენი სამგალაქტიკის ცენტრში. არის უძრავი მზე, არის მრგვალი, სფეროსებური და მზის გარშემო მოძრაობენ მრგვალი პლანეტები. მზე არის სამყაროს ცენტრი და პლანეტები მოძრაობენ მზის გარშემო. აი ამაზე აგებული და თანაც ამავე დროს თვითონ მზეც, ჩვენი გალაქტიკაც მოძრაობს კოსმოსში. ეს კალენდარი, როდესაც შეიქმნა,
მასქოვარი როდესაც ხოროდა ეს კალენდარი უკვე შემოღებული იყო. და ამ კალენდარს იყენებდა რომის იმპერია. ეს კალენდარი შემდეგ მიიღო თვითონ ძველი აღთქმის ეკლესიაშიც იყო მიღებული რაღაცა პერიოდი. ყოველ შემთხვევაში ქრისტეს დროს როდესაც მასქოვარი იშვა ეს კალენდარი უკვე იყო მოქმედებაში. 325 წელს როდესაც ნიკეაში შეიკრიბა პირველი მსოფლიო კრება და ამ კრებაზე მსჯელობის ერთ-ერთი საგანი იყო აღდგომის აღნიშვნა, აღდგომის აღნიშვნის გამოკვლევა, სხვადასხვა საკითხები იყო ერთ-ერთი იყო ეს, სხვადასხვა დროს აღნიშნავდა ხოლმე აღდგომას, მსჯელობის, ლოცვის, მარხვის შემდეგ წმინდა მამებმა თქვეს ესე, რომ ჯერ უჩმსულსა წმინდასა და მერმე ჩვენ და დაადგინეს, რომ იულიუსის კალენდრით უნდა ყოფილიყო გამოთვლილი აღდგომა, ეგ მითითებულიყო 4 პირობი. ახლა ამებზე არ გავშევთ. აი, როდესაც ეს პირობები დააყენეს, რომ დღეღამის წორობა უნდა ყოფილიყო იმის შემდეგ პირველი კვირა თუ დაეთანხმებოდა ებრაელების მოსვლას და გადაწეულიყო და აი გამოთვლებით ხდებოდა დადგენა აღდგომისა, ანუ საფუძველი აღდგომის გამოთვლისა იყო იულიუსის კალენდარი. გამოითვალეს და მოხდა სასწაული. 326 წელს, როდესაც აშენდა ქრისტეს საფლავზე ეკლესია, მაცხოვრის აღდგომის ტაძარი ელენე დედოფალმა აშენა, პირველივე წელს მოხდა ცეცხლის გარდამოსვლა ქრისტეს საფლავზე. აი ამ კალენდრის გამოთვლით. აი აქედან მოპოვებული ეკლესიაში არავის აზრად არ მოსვლია ამ კალენდრის გამოთვლა. დღესაც ძველ მესტილე მართლმადიდებელი ეკლესია ამ საქართველოს მომიდა გითხრა თუ საქართველოსთან ძველ სტილს ერთად არიან რუსები, სერბები, ათონისტთა, სინასტთა, იერუსალიმი და უამრავი ადგილობრივი ეკლესია თვითონ საბერძნეთშიც. აი ახალ სტილზე ხო ამთლიანად საბერძნეთი. უამრავი ეკლესიები ითხოვეს ეპისკოპოსებისგან და დარჩენ ძველ სტილზე. მონასტრებია, პარიში ვიცი მონასტერი, რომელიც კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს იურისდიქციაშია, მაგრამ ძველ სტილზეა. დედათა მონასტერი. უამრავი მონასტრები არიან. როიცახეროთ, თითქოს მარტო საქართველოს და რუსეთის სერბეთი. არ არის იერუსალიმიც ამ სტილზეა, სინასტაც, ათონისტა და ძალიან ბევრი ტაძრები. როგორც გითხარით, ამ კალენდრის გამოთვლით მოხდა ცეცხლის გადმოსვლა იერუსალიმში და დღემდე ესე აღესრულება და იორდანეს კურთხევის დროს, ნათლისღების დროს, როდესაც ძველი სტილი აღნიშნავს ეკლესია ნათლისღებას და იკურთხება იორდანე იულიუსის კალენდრით იერუსალიმის პატრიარქის კურთხევაზე იორდანე ჩერდება. ეს ხდება 19 იანვარს და არა 6 იანვარს, როგორც ამას ახალ სტილზე აღნიშნავენ. ეს სასწაულები დღესაც ხდება. სახარებაში წერია: ურწმუნო მოდგმა ელოდება სასწაულებს. აი გვაძლევს უფალი ამ სასწაულს. ჩვენი მცირედ მორწმუნოების და ეჭობის გამო. ეხლა რაც შეეხება გრიგორიანულ კალენდარს. გრიგორიანული კალენდარი დასაბამს იღებს რომის პაპისგან გრიგოლ XIII-ს. ეს არის პაპი, რომელმაც 1583 წელს შემოიღო კალენდარი. აბსურდოდა რომ დღეღამის ბუნიაობა გაეჩერებინა, მე გითხარით, რომ არც ერთი კალენდარი ზუსტი არ არის, იქ წამებში განსხვავება, როდესაც დაგროვდა ეს წამები, წუთები, ამიტომ იქ ნაკიანი წელიწადი, მაგრამ ეს მაინც ვერასწორებს. რომის უკვე პაპი გრიგოლის დროს უკვე 10 დღე იყო სრულება და რომის პაპმა თქვა: მე ამას გამოვასწორებო და გადაწყვიტა ახალი კალენდრის შემოღება, რომ გაესწორებინა დღეთა ეს ბუნიაობა და მოესწრო სხვაობა ეს ადგილი. ეს კალენდარი არის გეოცენტრული კალენდარი. გეოს, ეს არის ანუ დედამიწა ამ კალენდრის არსი და სამყაროს ცენტრი. დედამიწა არის გაჩერებული. მზე და დანარჩენი პლანეტები ბრუნავენ დედამიწის გარშემო. აი ეს არის გრიგორიანული კალენდრის საფუძველი. ნუ ეს ასაციო. ეს ასაციო არა მარტო ახლა 21 საუკუნეში. ეს ასაციო იყო თვითონ მე-16 საუკუნეში. მე-16 საუკუნეში ცხოვრობდა ნიკოლოს კოპერნიკი, ესე ცნობილი ასტრონომი. ასტრონომის მამად იწოდება ერთ-ერთი უდიდესი მეცნიერი. აი სანამ ნიკოლოს კოპერნიკო ცოცხალი, მას ქონა შრომები. იგი იყო ჰელიოცენტრული სისტემის მომხრე. მან წამოაყენა პირველად, რომ მზე დედამიწა კი არ არის სამყაროს ცენტრში, არამედ მზე არის სამყაროს ცენტრში. ამხილა ეს ფაქტურად აბსურდულობა გეოცენტრული კალენდრისა,
და ლატერანის კრება იყო ესეთი მოწული, ამ კრებაზე გამოვიდა სიტყვი და ფაქტობრივად მიწასთან გაასწორა გეოცენტრული კალენდრის ნიშნობა თუ როგორ ხო მოწვევისაც უნდა. სანამ კოპერნიკი ცოცხალი იყო, ეს მოხდა 1512 წლები იყო რაღაცა. და სანამ ნიკოლოს კოპერნიკი იყო ცოცხალი, ამ კალენდრის შემოღებაზე ლაპარაკიც კი არის, იმიტომ რომ ეს ითვლებოდა აბსურდად, სისულებით. გარდაიცვალა კოპერნიკი და როგორც გითხარით, ეს კალენდარი შემოიღო პაპმა გრიგოლ მე-13. სხვათა შორის, ეს ის გრიგოლ მე-13-ია, რომელმაც ბართოლომეს ღამე მოაწყო, რომლის ბრძანებითაც საფრანგეთში ერთ ღამეში კათოლიკებმა დაახოცეს 30,000 პროტესტანტი. აი ამათ წახალისებისათვის და დაჯილდოებისათვის პაპმა გრიგოლ მე-13-დან სპეციალური ორდენი გამოცა და მისცა იმ ადამიანებს, ვინც ყველაზე მეტი პროტესტანტი დაახოცა. აი ეს კაცი არის ავტორი ამ გრიგორიანული კალენდრის. პაპი გრიგოლის შემდეგ კოპერნიკის შრომები აგზავნეს და იგი აგზავნული იყო 1828 წლამდე. მხოლოდ 1828 წელს კათოლიკურმა ეკლესიამ დაუშვა კოპერნიკის შრომები. ამ კალენდრის სულის ჩამდგმელი კათოლიკებთან იყო ვინმე ესეთი იეზუიტი ქრისტოფერ კლავიუსი. ეს იყო იეზუიტი, იეზუიტთა ორდენის წარმომადგენელი და თქვენ იეზუიტებს ესეთი ლოზუნგი აქვთ: მიზანი ამართლებს ქმედებას. ეს მათი ცნობილი ლოზუნგია. ამ ლოზუნგით ისინი ყველაფერზე მიდიან, როგორც მიაღწიონ დასახულ მიზანს. აი დაახლოებით ასპექტში გაატარეს ეს კალენდარიც და ცეცხლითა და მახვილით გავრცელდა ეს კალენდარი ევროპაში. ცეცხლითა და მახვილით არცელდებოდა, არ იღებდნენ ამ კალენდარს. უამრავი ქვეყანა ამაზე გადავიდა მე-19 და მე-18 საუკუნეში. თქვენ გახსოვთ, როდესაც ჩვენ სკოლაში გვასწავლეს ჯორდანო ბრუნო ცეცხლში დაწესული. არა მარტო კოპერნიკი იყო წინააღმდეგი ამ კალენდრის. ამ კალენდრის წინააღმდეგი იყო გალილეო გალილეი, ამ კალენდრის წინააღმდეგი იყო თვითონ ჯორდანო ბრუნო. ჯორდანო ბრუნო სხვა გამონათქვამებიც ჰქონდა, რასაც გაღიზიანებული იყო კათოლიკური ეკლესია, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი იყო ის, რომ ჯორდანო ბრუნო იძახდა, რომ დედამიწა კი არ არის სამყაროს ცენტრში. ის 1600 წელს დაწერეს. დედამიწა კი არ არის სამყაროს ცენტრში. მზე არის სამყაროს ცენტრი. ეს კალენდარია, რომელიც რომის პაპმა შემოიღო, არის აბსოლუტური სისულელე. და როდესაც მას წვავდნენ, გახსოვთ, იძახდა მაინც ბრუნავსო, დედამიწა ბრუნავს, ზე კი არ ბრუნავს დედამიწის გარშემო. ჩვენ კი გვასწავლეს სკოლაში, რომ ჯორდანო ბრუნო იძახდა დედამიწა ბრუნავსო, მაგრამ თავიდან ბოლომდე სიმართლეს არ გასწავლდნენ სკოლებში. აი ამიტომ დაწვეს ჯორდანო ბრუნო და ამიტომ ხოცავდნენ კათოლიკები უამრავ პროგრესულად მოაზროვნე, სწორად მოაზროვნე ხალხს. მართლმადიდებლებისათვის მსგავსი ქმედებები არ ყოფილა არასოდეს შუა საუკუნეში. რომელიმე ცეცხლში დაიწყო სარწმუნოების გულისთვის, ეს უცხოა საერთოდ მართლმადიდებლური სულისათვის. გრიგოლმა მეკითხარით, პაპმა გრიგოლმა გადაწყვიტა, რომ ამ კალენდრის შემოღებით მას უნდა დღეღამის ბუნიაობა გაეჩერებინა. მაგრამ ეს ვერ გააკეთა და 400 წლიან პერიოდში 4 დღე კათოლიკებმა გრიგორიანულ კალენდარს არის ამოგდებული. აი ხო არის 29 დღიანი თებერვლები. 1600, 1700, 1800 და 1900 წლებში 29 დღე რო უნდა ყოფილიყო თებერვალი ამოგდებული საერთოდ. ანუ ცნობილება 4 დღე იყო, ახლა 4 დღეა, 5 დღეა ფაქტიურად უკვე ცნობილება იმასთან შედარებით, რაც გრიგორმა გააკეთა. თანაც პლუს გრიგორიანულ კალენდრების გამოთვლებში უკვე ისეთი აბსურდული რაღაცები ხდება, რომ აი ამ კალენდრით, როდესაც ხდება გამოთვლა თქვა პასექის, ანუ აღდგომის ცეცხლი, არასოდეს არ გაკეთდა. ვერასოდეს გრიგორიანული კალენდრით გამოთვლებით ვერ მოხდება ცეცხლის გადმოსვლა. აი კათოლიკები ხო მომოძრავი აღდგომა. ჩვენ სხვა დროს აგვაქვს ლათინურ ეკლესიას სხვა დროს აქვს და მათი გამოთვლებით გრიგორიანული კალენდრით არასოდეს ხანდახან ემთხვევა ხოლმე ერთმანეთს და გრიგორიანული კალენდრის გამოთვლებით ქრისტეს აღდგომის ცეცხლი არასოდეს არ გაკეთდეს. თუნდაც ეს არის იმის ნიშანი, ეს კალენდარი არასოდეს. გრიგოლ მე-13-ეზე 500 წელიწადზე ცხოვრობდა ესეთი ომარ ხაიამი.
ეს იყო ცნობილი ტაჯიკი მათემატიკოსი, ასტრონომი, რომელსაც შედგენილია კალენდარი, შაჰმელიქი იყო ესეთი, მისი ბრძანებით შეასრულა, და გაცილებით ზუსტი კალენდარია, ვიდრე გრიგორიანული კალენდარი. უბრალოდ ეს კალენდარი ვეღარ მოვიდა მაში, რა ქვია, მოქმედებაში, შაჰმელიქი მოგეწყდა, ეს სელჩუკების შაჰი. ანუ გრიგოლამდე გაცილებით ადრე არსებობდა, თუ მას უნდოდა სწორი კალენდრის შექმნა, შეეძლო აი ეს კალენდრები გამოეყენებინა, ეგ იმ არ ხაიამის და კალენდარი. წარმოიდგინეთ, აი რომელიმე ორგანიზაციას მსოფლიო ხალხებისათვის რომ შეეთავაზებინა თავის ისტორიული ეროვნულ ენებზე უარის თქმა და ერთი საერთო ენის მიღება, ესპერანტო რო არის თქმა, საერთაშორისო ენა, როგორ შეაფასებდა ასე წინადადებას ხალხი? ანუ არ ყოფილიყო ეროვნული რაღაცა, ყოფილიყო ყველასთვის საერთო. მათ რო ემტკიცებინათ მეცნიერულად, რომ აიცით რა იმ ენაზე თუ ხალხი ილაპარაკებს, ყველას ერთი ენა გვექნება, უფრო დაახლოვდება ხალხი, კონტაქტები იქნება, მეცნიერება განვითარდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რას გამოიწვევს? აი დაახლოებით იგივეა, როდესაც ყველას აიძულებენ გრიგორიანულ კალენდარზე გადასვლას. გასაგებია, ქვეყნები გადასული ვართ გრიგორიანულ კალენდარზე, ამით იწარმოებს საქმის წარმოება, საბუთების გაფორმება, მაგრამ რელიგიურ მიმდინარეობს და მიმდინარეობებს მართლმადიდებლობაზეა, თორე სხვა სამას ვერც უბედავენ. რატო ახლავენ თავს გრიგორიანულ კალენდარს? აი დაახლოებით იგივეა, რომ ყველა შესთავაზო საერთო ენაზე ლაპარაკი. წესჩვეულება ეკლესიისა არის ენა, რომლის მეშვეობითაც იგი უკავშირდება არამარტო მიწას, არამედ ზეცასაც, და თუ კალენდრის საკითხი საწესჩვეულებო ხასიათისა, მას შემასრადამე ეს იგივეა რაც ენის საკითხი. იულიუსის კალენდარი ღვთისმსახურების ტიპიკონთანაა შერწყმული და იგი ეკლესიის ლიტურგიულ გადმოცემაში შევიდა. თუ კი ჩვენთვის ძვირფასია ჩვენი ენა, მაშინ რატომ სურთ რომ უნიფიკაციის სახელით წარმართოთ ეკლესიის მისტიური ენა კალენდარი? ხო ლოგიკური არის საუბარი, ხო? ნახეთ, უამრავი ქვეყნები არიან, ისრაელი, ჩინეთი. ისრაელში მაგათაც ორი კალენდარი მოქმედებს. სინაგოგაში არის, აღარ მახსოვს 7000 თუ რაღაცა წელი ადამიანის შექმნიდან, მაგრამ ამავე პარალელურად ისრაელში მოქმედებს გრიგორიანული კალენდარი. ჩინეთშიც იგივე არის, არის მათი ტრადიციული საეკლესიო კალენდარი, მისტიური კალენდარი, საღვთისმსახურებო კალენდარი, არის გრიგორიანული კალენდარი. იგივე ხდება არაბულ ქვეყნებში, თქვა გინა კუვეიტი აი. კაიუკათ ესე ეთვლა, რომ არაბები ჩამორჩენილებია, კუვეიტი აი. ორი ადამიანები, ვინც განვითარების დონას ფულით საზრდოობენ, კუვეიტი აი, კუვეიტში მოცხოვრები მილიარდერები, მილიონერები არიან ყველა. კუვეიტში აქვთ ადგილობრივი მუსულმანური კალენდარი, 1400 რაღაცა წლები არის იქ ახლა და არის გრიგორიანული კალენდარი. სადმე თუ გაგიგიათ, რომ ან ებრაელებს, ან მუსულმანებს, ან ვინმეს ეთქვა, რომ აღარ გვინდა ეს ჩვენი კალენდრები ტრადიციული და ყველაფერი გადავიყოროთ გრიგორიანულ კალენდარზე. თუ გაგიგიათ, რომელიმე ებრაელ მეცნიერს, ან აინშტაინს, ან ენრიკო ფერმის, ან ვინც ყავდათ, მაგათ დიდი მეცნიერები ვინც ყავდათ, ხო? თუ საერთოდ ვინმე სულთქვია, რომ აღარ გვინდა ებრაელებს ჩვენი კალენდარი, გადავიდეთ გრიგორიანულზე, არ უთქვია. იმიტომ რომ ამ ხალხს უყვარს თავისი ტრადიცია და უფრთხილდება თავის ტრადიცია და ჩვენ რა დაგვიმართოთ? როდესაც ხდებოდა რევოლუციები, რევოლუციების მთავარი მიზანი, ან დამპყრობლები შემოდიოდნენ, პირველი რასაც აკეთებდნენ, ცდილობდნენ კალენდარი მოეშალონ. კალენდრის მოშლა ეს იყო, ანუ ან საწმობას აცვლიერებდნენ, ან კალენდარს შვიდნენ. კალენდრის მოშლა ეს იყო ტრადიციებთან ბრძოლა, ადათ წესებთან ბრძოლა. აი როდესაც ინტერნეტ მნიშვნელოვანი ძველი დროიდან რო დაიწყოთ, ინტერნეტ მნიშვნელოვანი იყო კალენდარი, რო ეგვიპტეში ფარაონები, როდესაც ხდებოდნენ ფარაონები, იფიცებდნენ, რომ ესენი კალენდარს არ შეცვლიდნენ, ფიცდებდნენ. ერთხელ ეგვიპტე დაიპყრეს ესეთი
ჰიქსოსები იყვნენ მოთაბარე ტომები, რომლებმა დაიპყრეს ეგვიპტე პირველი, რაც გააკეთეს კალენდარი გამოსვლის. ანუ ამითი ცდილობდნენ ამოეშანთათ ტრადიციული ეროვნული და ამითი გადაეგვარებინათ ძველი ეგვიპტელები. თუმცა ეს სირეთხით გაგრძელდა და შემდეგ, როდესაც დაბრუნდნენ ისე ფარაონების ძალაუფლება, აღდგა. 1793 წელს საფრანგეთში, როდესაც რევოლუცია მოხდა, გახსოვთ რობესპიერის ისტორიაში გვასწავლეს სკოლაში, პირველი რაც გააკეთეს, ეს იყო შვიდდღიანი კალენდარი შეცვალეს სამდღიანი კალენდარი. და პირდაპირ ისინი აცხადდნენ, რომ ბრძოლას გამოაცხადეს მათ, რობესპიერმა და რევოლუციონერებმა გამოაცხადეს ბრძოლა ქრისტიანობის წინააღმდეგ და შვიდდღიანი კალენდარი, სადაც კვირა დღე იყო და აღდგომას ნიშნავს კვირა. კვირა რას ნიშნავს? კვირი არის უფალი და კვირა ნიშნავს უფლის დღეს, სლაურად კი ვასკრისენი, ანუ აღდგომის დღე არის. აი ამას დაუწყეს ბრძოლა ქრისტეს აღდგომას და შვიდდღიანი კალენდარი შეცვალეს 10დღიანი კალენდრით. ამას არც მალავდნენ ისე. შემდეგ, როდესაც ნაპოლეონ ბონაპარტე მოვიდა, მან ისევ აღადგინეს ყველაფერი ძველი კალენდრით. იგივე მოხდა 1871 წელს, როდესაც პარიზის კომუნა დაყარდა, იქაც კალენდარი შეცვალეს და ანტიქრისტიანული რაღაც წარმართული კალენდარი შემოიღეს ციხეში. იგივე მოხდა კომუნისტური რევოლუცია, როდესაც მოხდა დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუცია, რომელიც ახდენ რევოლუცია მოხდა, თორემ პირველი გააკეთეს კალენდრის რეფორმა ლენინმა და ბოლშევიკებმა. დღეს არის ქვეყნები, სადაც ორივე კალენდარი, როგორც გითხარით, მშვიდობიანად ერთმანეთთან შეთანხმებით მოქმედებს. ეს მუსულმანური ქვეყნები გითხარით, უამრავი, სადაც გრიგორიულ კალენდართან ერთად არის მათი რიტუალური კალენდარი, მუსულმანური კალენდარი, თან ორი შიიტურიც და სუნიტურიც. იაპონიაში წარმოედგინეთ 1879 წლიდან, როდესაც ხდება საბუთების გაფორმება, ორი თარიღი ხდება, ერთი ხდება გრიგორიანული და ერთი მათი ტრადიციული კალენდარი. ჩვენ ამას ყველა ვიტყოდო საბუთებზე ძველი სტილი დავაცხადოთ. აი იაპონიაში ეს დაშვებულია. იგივე ხდება ჩინეთში, როგორც გითხარით, იგივე ხდება ინდოეთში. ინდოეთში უამრავი კალენდარი. და ჩინეთი ხედავთ, რომ ერთ-ერთი ისეთი ტემპები აქვს აღებული ეკონომიკური ზრდის, რომ ძალიან ბევრ ქვეყანას უპირისპირდება უჩინური პროდუქცია თეთრობიოში. და ჩინები ჩინელებისათვის ორი კალენდრის მხდა ხმარება, სამართლინოობა და ჩამორჩენილობა არა. მთელი მსოფლიო ახალწელს აღნიშნავს ეხლა პირველში, ჩინელები აღნიშნავს 28 თებერვალს და რაღაც თებერვლებში, ხო? ამის გამო ისინი უხერხულობას არ გრძნობენ. და ჩვენ ორი კვირის გამო 14-ში იყოს თუ პირველში, რატო გძნობთ უხერხულობას? გამურას ხوارვის გავსებით თაგობარო არ უნდა და პრენა მოინდომა. და ბოლოს არც პრენა შეერო და არც თაგვი. ცოტა დაუფიქრდით. ესეთი ბრძოლა კალენდრებისთვის ძველ, აი დიდ იმპერიებიც კი არა წარმოებდნენ. მათ იცოდნენ, რომ დაპყრობილ ქვეყნებთან შეხება და მათი კალენდრების შეცვლა და მათ საწმუნოებაზე ზემოქმედება, ეს იქნებოდა დიდი კონფლიქტის გამოწვევა. ამიტომ ამას არც რომის იმპერია შეაკეთებდა, არც ალექსანდრე მაკედონელი აკეთებდა, არც ბიზანტიის იმპერიაში. ეს ყოველთვის ამ საკითხს ძალიან თხილად ეკვრობოდა ხოლმე. დღეს საქართველოში არის რამდენიმე კალენდარი. ეს არის იული გრიგორიანული კალენდარი, რომელიც ერში მოგვიდა და მთელი საქართველო მას იყენებს. არის უბრალოდ გრიგორიანული კალენდარი, არის იულიუსის კალენდარი, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია იყენებს და საქართველოს ეკლესია ძველ სტილზე არის და ძველი სტილი მისდევს საფურებას და მადლობა ღმერთს ამისთვის. არის სინაგოგაში ებრაული კალენდარი, მეიდაზე შეკითხავ სინაგოგაში, რომელიც ეგეთქვე 7000 რაღაცას. არის მუსულმანური კალენდარი, შიიტებს თავისი აქვს, სუნიტებს თავისი აქვს. არის ასევე ქურთების კალენდარი, ზარასუსტრას კალენდარი. თქვენ შეგიძლია წარმოიდგინოთ, რომ საქართველოს ტელევიზიით ვინმე გამოვიდეს და მოუწოდოს ებრაელებს ან მუსულმანებს, რომ მათ შეცვალონ თავისი კალენდარი. თქვენ შეგიძლია წარმოიდგინოთ ამას რა მოყვება და რა ხმაური ატარებდა? ამას მონათლავენ ეგრევე ადამიანთა უფლებების დარღვევად, რელიგიური რაღაცების დარღვევად. და ჩვენ რატომ გვეუბნებიან, რომ ჩვენ შევცვალოთ კალენდარი ძველი სტილი და გადავიდეთ ახალზე? ეს არ არის ადამიანის უფლებების დარღვევა?
და რელიგიური გზნობებზე შეხება არ არის? თან ვინ იძახისაც? აბსოლუტურად უწმინო ხალხი. კაცი, რომელსაც ახსარება არ აქვს ნათქომი და მისთვის ღმერთი რაღაც აბსტრაქტული რაღაცა. ძირითადად აეს ხალხი ლაპარაკობს ვიცარმართულობს. და გინაც მართულობის. ჩვენ კი არ უნდა მოვირგოთ ეკლესია, ჩვენ უნდა მოვერგოთ ეკლესია. იესო ქრისტე რაც იყო გულში არის დღეს ის იქნება ხვა. 2000 წელია ქრისტიანობაში არაფერი არ შეცვლილა და მეორედ მოსვლამდე არ უნდა შეიცვალოს. ტრადიცია არის კონსერვაცია, ძველის შენახვა. ეკლესიისთვის კალენდარი ეს არის როგორც ციხე ქალაქისათვის გარშემოტ ქალაქისათვის გარშემოტკული გალავანი, რომელიც იცავს მას ტრებისაგან თავდასხმისათვის. ეს არის ოაზის რო გალავანი შემოარტყა რო დაიცავს უდაბნოს ქვიშებისაგან, უცხო შემოსევებისაგან. ეს არის იმუნიტეტი ეკლესიისათვის. აი ადამიანს ხო აქვს იმუნიტეტი ჯანმრთელობის დაცვის. ესეთ იმუნიტეტი ეკლესიისათვის არის კალენდარი. როდესაც ადამიანი იმუნიტეტს კარგავს, რა ხდება? შიცი რა არის იმუნიტეტის დაქვეითება. როდესაც არ აქვს თავდაცვის საშუალება, იმუნიტეტი აღარ აქვს. ამასთვია შიცი ეს არის ავადმყოფობა მთელი მსოფლიო ამით იხოცება. აი კალენდარი სწორედ იმუნიტეტია ეკლესიისათვის და სწორი სარწმუნოების დაცვისათვის. იულიუსის კალენდრის შეცვლა იგივე იქნება. ეკლესიაში ვიმემ რომ მოიდომოს ხატების შეცვლა პორტრეტებით. და რო თქვა რომ ეცით აი ხატებზე დაცული არ არის პროპორციები, სახაზავით რო დაიწყო სირბილი გაზომოს თვალებს შორის მანძილი, ხელებს შორის მანძილი და თქვა რომ ეცი აქ პროპორციები ისე არ არის დაცული როგორც სინამდვილეში უნდა იყოს და ამიტომ ხატები გამოცვალეს პორტრეტები. აი დაახლოებით ესეთი რამეა, როდესაც იულიუსის კალენდარს წუნს უდებენ და გრიგორიანულს თავას უდებენ. გრიგორიანული კალენდარი ერთი წელი საზომებით კალენდარი, რომელიც ასევე გეოლოგიურად არ არის თორე 4 დღე უწევს დომილება გრიგორიანულ კალენდარში. ანუ ის მთავარი პრინციპი, რის გამოც იქნა შემოღებული ეს კალენდარი, ვერ გამართლა. როგორც გითხარით, პაპს რომ უნდა და დღეღამის ბუნებების გაჩერება ვერ გააჩერა მან ეს დღე. ეს ყველაფერი ისევ ისე გრძელდება. ჩემო ქრისტეს მიერ უწმებოდა დებო. ჩვენი სარწმუნოება ჩვენმა мама papa გამოატარა ბრძოლის ველზე. სისხლით და ოფლით ისავდნენ სარწმუნოებას. ეკლესია მონასტრების შენებლობა მიმდინარეობდა უდიდესი ძალისხმევით, უდიდესი ენერგიის, მატერიალური თუ სული ენერგიის, სულიერი ენერგიის ხარჯით. ჩვენ წინაპრებმა აქამდე მოგვიტანეს ჩვენი სარწმუნოება. ჩვენ არანაირი უფლება არ აგვაქვს. რამე მოვაკლოთ და დავამატოთ ჩვენ სარწმუნოებას. ჩვენი სარწმუნოება ისევ ისე უცულად უნდა გადავცეთ ჩვენ შვილებს. მათ კიდე თავიანთ შვილებს და მეორე მოსვლამდე უნდა შევინარჩუნოთ ეს ყველაფერი. ჩვენ ხომ არ ვიძახით როგორც იაპონიაში ორი თარიღით ხელი მოაწეროთ საბუთებს. ხო არ ვიძახით როგორც ჩინეთში ეს. აი როგორც ისრაელში არის სინაგოგის კალენდარიც არის და ჩვეულებრივი კალენდარი ერთმანეთთან არ პრობლემა. როგორც ეს სხვა ნორმალურ ქვეყნებშია და ერთმანეთთან არაფერი დაპირისპირება არ აქვს, აი ესე ვითხოვ ჩვენც ამას. ტრადიციებთან ბრძოლა აწარმოეს კომუნისტებმა და სწორედ ტრადიციებს და გადმონაშთებს ეძახდნენ სარწმუნებას და ამიტომ ანგრიეს ეკლესიები და დღესაც უამრავი ნანგრევებია, რაც სრევლების მომგვრელია თითოეულ ჩვენ თაყვანისთვის. აი კალენდართა ჭიდაობა დაახლოებით აი ამ ფაზაში შეიძლება შეგვიდეს. მერთმა დედაღთიშობელმა და ჩვენმა წმინდანებმა დაიფარო ჩვენი ეკლესია და შეგვიწყალო ჩვენ და ეკლესიის ღირსეულშვილებად გვამყოფონ რომ ეს წესები რაც გადმოგცა წინაპრებმა შევინახო და დავიცვა. და სირცხვილია წინაპრების წესების დაცვა. დღეს ხომ თან სოფლიოშია
დახმარება მცირერიცხოვან ერებზე რო არ გააქრენა გადაშენ ჩვენ მცირერიცხოვანი ერები 2 მილიონი ვართ მეტი კი არა მე რაღაც პირიქით უნდა იზრუნო ჩვენ ჩვენი თვითმყოფადობა შევინარჩუნო და ერთ-ერთი ნიშანი ამისი არის ჩვენი საწმუნოება და ამ საწმუნოების გალავანი და იმუნიტეტი როგორც გითხარით ძველი სტილის კალი ესე უნდა ვთხოვოთ და ესეთი მოთხოვნები უნდა წავაკეთოთ ჩვენ ისე როგორც ამას ებრაელები აკეთებენ კიდევ ისე და ვერც გაუმედავს იმენა რომ 400 სინაგოგაში გამოცვალეთ წლები ვერთვა გაკუთხო და ვერთვა დაკუთხო